ამ წუთებში თბილისის მეექვსე მოწვევის საკრებულოში პირველი სხდომა იწყება, რომელსაც კანონის თანახმად ცესკოს თავმჯდომარე გახსნის. საკრებულოს ახალი თავმჯდომარის არჩევამდე კი სხდომას მუნიციპალიტეტის საკრებულოს უხუცესი წევრი ფრიდონ ინჯია გაუძღვება. ამის შემდეგ ტექნიკური საკითხები გადაწყდება. დეპუტატები ახალ თავმჯდომარესა და მოადგილეებს აირჩევენ. ცნობილია, რომ ქართული ოცნების კანდიდატი საკრებულოს თავმჯდომარეობის თანამდებობაზე გიორგი ტყემალაძე იქნება. საკრებულოს თავმჯდომარის პირველი მოადგილის თანამდებობაზე წარდგენილია გიორგი ახვლედიანის, მოადგილეებად კი მარიკა დარჩიასა და დავით უჯმაჯურიძის კანდიდატურები. განხილული იქნება იმ ადამიანების განცხადებები, რომლებიც ტოვებენ საკრებულოს, ასეთი გახლავთ 4 საკრებულოს წევრი და ამ პროცედურის შემდეგ უკვე იქნება საკრებულოს თავმჯდომარის და საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილეების არჩევა. რა თქმა უნდა, მე მიმართავ საკრებულოს წევრებს, გადაუხდი მადლობას არჩევის შემთხვევაში ნდობისთვის და ეს არის ძალიან დიდი პასუხისგებლობა. იყო თბილისის საკრებულოს თავმჯდომარე, ჩვენ გვაქვს ძალიან ამბიციური გეგმები. ნაციონალური მოძრაობა თბილისის საკრებულოში წარმოდგენილი იქნება 5 ადამიანით. ჩვენ ვიქნები ზოგადად ყველაზე აქტიური ოპოზიციური ფრაქცია და ბოლომდე ვესწრებით, რომ დავიცვათ ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ მავნებლობისგან თბილისელების ინტერესი. ჩვენი სურვილი არის, რომ ამ საკრებულომ არასოდეს არ მიიყვანოს თავი იქამდე, სადამდე წინა საკრებულო მიიყვანა, როცა პოლიციის კორდონებით გარშემოტყმული იღებდა გადაწყვეტილებებს თბილისელების ზურგს უკან. ეს არ უნდა მოხდეს, ჩვენი ფუნქცია, როგორც ოპოზიციის იქნება, რა თქმა უნდა, მერიის კონტროლი. ჩვენ ვეცნებით, რომ გავნაწილდეთ ისეთ კომისიებში, რომელსაც უდიდესი მნიშვნელობა აქვს, ყველა კომისიას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ორი წევრის შემადგენლობით ყველა კომისიის მოცვას ვერ შევძლებთ, როგორც შევძლებთ, ისე მოვიცავთ ამ კომისიებს.